დღეს მე ვფიქრობ ძალიან მცირე ნაწილს ჩვენი საზოგადოების, მაგრამ მაინც ძირითადად პოლიტიკური პარტიებიდან, მაგრამ გაუჩნდათ კითხვა, რატო რონალდ რეიგანი და რატო თბილისში და რატო რიყეზე. სანამ ამ თემაზე გადავიდოდეთ, მე მინდა გვესმოდეს, როგორ ზუსტად ჯდება და ხშირად იცახოდე, რომ აი მაგალითად ამერიკის საელჩოს წინ შეგვეძლო დაგოდგა რეიგანი პატივიცეთ ამერიკის დიდ მოღვაწეს შეგვეძლო თავისუფლად გაგვეთავისებია ის ამერიკის საელჩოს მიმდებარე ტერიტორიაზე. მაგრამ მე მინდა ვნახოთ ისტორიული კონტექსტი. და მე მინდა გავიხსენო რეიგანის სიტყვები. მე ძალიან კარგად ვიცი გულის სიღრმეში, რომ ადამიანი ფუნდამენტურად არის დადებითი მოვლენა და რომ სიმართლე და სიკეთე ყოველთვის იმარჯვებს. მე მინდა სასახლის ფასად შევხედოთ რუსთაველის ციტატა. "Ბოროტსა ძლიერ კეთილმა არსება მისი გრძელია." ჩვენ ვიმყოფებით აქ ბარათაშვილის ქუჩაზე, ბარათაშვილის ძეგლთან, ბარათაშვილის აღმართის მიმდებარე ტერიტორიაზე. და მე მინდა წავიკითხო რონალდ რეიგანის ციტატა. მოდით ვქნათ ყველაფერი იმისათვის, რომ მათ, ვინც ჩვენ შემდეგ მოვა, სხვან ჩვენზე, რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, რისი გაკეთება შეგვეძლო. რომ ჩვენ ბოლომდე მივიყვანეთ ეს რბოლა, რომ ჩვენ შევინარჩუნეთ შემდგომ თაობებს თავისუფლება, რომ ჩვენ არ დავკარგეთ გამარჯვების წმენა. და ბარათაშვილი ისევ. ცუდად ხომ მაინც არ ჩაივლის ეს განწირული სულის კვეთება და გზაუვალი შენგან თელილი მერანო ჩემო, მაინც დარჩება. საქართველოსთვის რეიგანი აქტუალურია როგორც არასდროს. დღეს გამოცხადებული არის ჩვენი დამპყრობლის ლიდერის მიერ საბჭოთა კავშირის დაშლა, რომელიც დაშალა რონალდ რეიგანმა მე-20 საუკუნის უდიდეს გეოპოლიტიკურ ტრაგედიად. რამდენიმე დღის წინ ჩვენ გაჩილოეთით გამოცხადა ევრაზიული კავშირის შექმნა, რაც ყოველგვარი მიკი-მოკიბის გარეშე მათ მიერ ცხადდება, როგორც საბჭოთა კავშირის ახალი შემადგენელი ვარიანტი. ახალი ვარიანტი. სამწუხაროდ, მათთვის სამწუხაროდ რუსეთის მართლმადიდებელმა ეკლესიამ, რომელიც პირდაპირ კრემლის ფილიალია, გამოაცხადა ჯვაროსნული ლაშქრობა საბჭოთა კავშირის აღსადგენად და საბჭოთა კავშირის ტერიტორიას, მათ შორის თავისუფალ საქართველოს უწოდა ისტორიული რუსეთის შემადგენელი ნაწილები, რომელიც უნდა დაბრუნდნენ უკან რუსეთში. რეიგანმა გამოგლიჯა მათ ხელიდან, მათ შორის ჩვენი ქვეყანა. რეიგანმა გამოგლიჯა მათ ჩვენი თავისუფლების იდეა და დღეს ხორციელდება ცდელობა ისტორიული რევანშის იმის წინააღმდეგ, რაც გააკეთა რონალდ რეიგანმა. ამიტომ როგორც არასდროს მათ აღადგინეს საბჭოთა კავშირის ჰიმნი. ჩვენ დგავთ აქ რონალდ რეიგანის ძეგლს, როგორც განსხვავება ჩვენსა და მათ ფასეულობებს შორის. ეს არ არის ვინმე ჯინაზე. იმიტომ რომ საქართველოს თავარი იდეა, იდეოლოგია, მამოძრავებელი ძალა და мотиваცია თითოეული ჩვენგანისთვის არის თავისუფლება. თუ კი ვინმე იცავდა თავისუფლებას, პირველ რიგში არის რონალდ რეიგანი. პირველ რიგში არის ამერიკის შეერთებული შტატები. იმიტომ რომ ეს არის დღეს აქ არიან როგორც დემოკრატების, ასევე რესპუბლიკელების წარმომადგენლები, ორივე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ამერიკიდან. და მთავარ ღირებულებებში, ფასეულობებში მათ შორის განსხვავება არ არის. ჩვენთვის ერთნაირად ფასეულია რეიგანის შეძახილი იმ პირობებში, როცა ჩვენ ტერიტორიაზე ააშენეს ახალი კედლები. აქედან 40 კილომეტრში. ენგურის ხიდზე, ანაკლიის პლაჟზე, ახალგორის და ნიკოზის მიმდებარე ტერიტორიებში. აშენდა ახალი ბერლინის მინიკედლები, ჩვენ როგორც არასდროს გვახსენდება რეიგანის მოწოდება, ბატონო გორბაჩოვო, დაანგრიეთ ეს კედელი. და ასევე პრეზიდენტ კენედის მოწოდება და თქვა, გამონათქვამი, ich bin ein Berliner. ჩვენ გვახსენდება დღევანდელი პრეზიდენტის ბარაკ ობამას გამონათქვამი მის შესახებ, რომ აღარ იქნება ახალი გავლენის სფეროები და ჩვენ ყველანი დარწმუნებული ვართ, როგორც დიდი ბერლინის კედელი ხელში შემოეფშნა მაიორ პუტინს, რომელიც მაშინ იქ იმყოფებოდა გერმანიაში. ასევე დღევანდელ რუსეთის ხელმძღვანელობას. დღევანდელ რუსეთის გალიდერებულ FSB-ს ხელმძღვანელობას ხელში შემოეფშნება ახალგორის
ანაკლიის, ენგურის და სხვა ახალი ხელოვნური კედლები. თავისუფლების იდეა გაიმარჯვებს საქართველოს თელ ტერიტორიაზე და დარწმუნებული ვარ საქართველოს თავისუფლების იდეა გაიმარჯვებს თელ პოსტსაბჭოთა სივრცეზე. იმიტომ რამდენი ჯვაროსნული ლაშქრობაც არ უნდა გამოაცხადოს საბჭოთა კავშირის აღსადგენად, რამდენი ლოცვაც, წყევლაკრულვაც არ უნდა აღავლინონ კგბ-ს კოსტუმიანმა თუ რომ ნებისმიერმა სხვა ელემენტებმა ჩვენგან ჩრდილოეთშიც. საბოლოო ჯამში თავისუფლება აუცილებლად გაიმარჯვებს და ყველანაირი რეანიმაცია და მცდელობა საბჭოთა კავშირის აღდგენის მიგვიყვანს ჩვენ დღევანდელი რუსეთის შემდგომ დესტაბილიზაციამდე და მიიყვანს ამ სახელმწიფოს, რომელიც ბევრად უკეთეს ხვეწს იმსახურებს თვითონ დაშლის პირას. მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა, პირველ რიგში გვაწუხებს ის, რაც ჩვენ ქვეყანას ეხება. ამიტომ რეიგანის გზავნილი საქართველოში არასდროს არ ყოფილა ისეთი აქტუალური როგორც დღეს. საქართველოს მრავალი თაობა ებრძოდა ოკუპაციას, მრავალი თაობა ებრძოდა თავისუფლებისთვის. მე მახსოვს კარგად ხევსურების წელი, რომელიც მათ მიბწერეს ამერიკის პრეზიდენტს. მაშინდელმა პრეზიდენტმა გამოხმაურება იმ წელზე არ მოახდინა, ეს იყო 20-იან წლებში გასული საუკუნის. პირველი პრეზიდენტი, რომელიც ბოლომდე ამომწურავად გამოეხმაურა ჩვენი მებრძოლი ხალხის მოწოდებას, იყო რონალდ რეიგანი. ეს იყო აქტუალური საქართველოსთვის, ეს იყო აქტუალური ჩვენი მეზობელი ქვეყნებისთვის, ეს იყო აქტუალური მაშინდელი დროისთვის, ესე იგი უახლოეს წარსულისთვის, ეს არის აქტუალური დღევანდელი დღისთვის და ეს აქტუალური დარჩება ხვალაც. ამიტომ ეს არ არის უბრალოდ ძეგლი, ეს არის მართლაც მომდინარე პროცესი. თავისუფლება არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. დღეს ჩვენ აღვნიშნავთ ვარდების რევოლუციის 8 წლისთავს. ეს არ არის წარსულში მომხდარი მოვლენის წლისთავი, რაღაცა ძველს და ეს არის ყოველდღიური ბრძოლა რეფორმებისთვის. ყოველდღიური ბრძოლა ევროპული, დემოკრატიული, თავისუფალი საბჭოთა კომპლექსებისგან განთავისუფლებული საზოგადოების ჩამოყალიბებისთვის. ის ვინც ფუნდამენტურად ებრძვის ვარდების რევოლუციის იდეას, ის მიგვათრევს საბჭოთა კავშირში. ის მიგვათრევს უკან ჩვენ იქიდან საიდან ჩვენმა ქვეყანამ დააღწია თავი. მაგრამ საქართველოში განსხვავებით ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყნიდან იმხელა ცვლილება მოხდა მენტალიტეტში. იმხელა იმდენად გამოიცვალა საზოგადოებრივი ურთიერთობები. იმდენად გამოიცვალა გარემო, არქიტექტურა, ხალხის მოქმედების სტილი, ჩაცმის სტილი, ყველაფერი. რაც თავარია აზროვნება, მენტალიტეტი საქართველოში მოხდა ნამდვილი მენტალური ტრანსფორმაცია და რა თქმა უნდა ამაში ყველა თაობა მიმუშავა ითამაშა თავის როლი, მაგრამ ახალგაზრდობა, რომელიც არის დღეს საქართველოში და მე ვლაპარაკობ 15, 17, 20 წლის ახალგაზრდებზე, მათ ვერასდროს ვერავინ უკან ვეღარ დააბრუნებს. ეს არის მართლა თავისუფალ ქვეყანაში გაბადებული, თავისუფლებაში გაზრდილი და თავისუფლებაზე მუდმივად შეუღლებული ჩვენი ახალგაზრდა თაობა. კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ მადლობა უთხრა ჩვენ ამერიკელ სტუმრებს. მინდა ვთქვა, რომ რონალდ რეიგანმა 20 წლის წინ საბჭოთა იმპერია დაანგრია და გაათავისუფლა ასობით მილიონი ადამიანის ცხოვრება. ამიტომ ის როგორც არასდროს იმსახურებს თავის ადგილს თბილისის ცენტრში, საქართველოს გულში. იმიტომ რომ საქართველო არის ასევე მისი მიღწევა და საქართველო არის იმ იდეების მატარებელი და იმ იდეოლოგიის მომხრე, რომელსაც რონალდ რეიგანი მთელი თავის ცხოვრებით მოღვაწეობით, მათ შორის ძალიან დიდი დებატების შედეგად, მათ შორის როცა ძალიან ბევრის დასაცინი იყო, დღემდე არ წყდება კამათი მასზე, დღემდე ბევრი მას აცხადებს რეაქციონერად და უარყოფით მოვლენად, ჩვენ კი კარგად ვიცით, რა მოგვიტანა მან ჩვენ და რა უნდა მოგვიტანოს მან ჯერ კიდევ მომავალში.